Ախლა პირდაპირ ეთერში ქრონიკის კითხვებს უპასუხებ საპარლამენტო უმრავლესობის წარმომადგენელი თინა ხიდაშელი. აქვე მაყურებელს ვეტყვით, რომ ჩვენ ღია ეთერში შევთავაზეთ საპარლამენტო უმცირესობასაც, თუმცა უარი მივიღეთ. ქალბატონო თინა, მოგესალმებით. წარმომშვიდობისა. ქალბატონო თინა, უმცირესობა მზადყოფნას გამოთქვამს თანამშრომლობაზე, არის ეს როგორც პრემიერ-მინისტრის ინიციატივა, ასევე თანამდებობრივი ამნისტია. როგორ ფიქრობთ, რამ გამოიწვია უმცირესობის ასეთი კონსტრუქციულობა და რამდენად რეალურია, რომ უმცირესობა უმრავლესობას შორის ერთგვარი კონსენსუსი შედგეს ამ საკითხებზე? არც ძალიან რთული სათქმელია, იმიტომ რომ საკმაოდ ხშირად იცვლება ხოლმე განწყობები, იცვლება პოზიციები, ამიტომ ამ ეტაპზე ამ წუთის მდგომარეობით ჩემთვის რთული სათქმელია ბოლომდე ეს პროცესი როგორ წავა, თუმცა ჩემი აზრით ამ წუთის მდგომარეობით ყველაფერი ლოგიკურად არის. სააკაშვილმა რამოდენიმეჯერ ეს გამოწვევა გააკეთა, ჩვენ მივიღეთ გამოწვევა და გუშინ პრემიერ-მინისტრმა გააკეთა ძალიან მნიშვნელოვანი განცხადება, რომელთაც პრინციპში განიარაღებული არის ნაციონალური მოძრაობის ლიდერი. მთელი ეს სქემა, რომელიც მას ვირტუალური, რა თქმა უნდა, თეორიული და არაფერზე დაფუძნებული, მაგრამ მაინც ჰქონდა აწყობილი აპრილზე და ყველას კარგად გვახსოვს, რომ რაღაც ისეთი სლოგანებიც კი გაჩნდა სოციალურ ქსელებში აპრილის შესახებ, ჩვენ მას უთხარით, რომ თუ მაინც და მაინც ეს არის გამოსავალი ქვეყნის გადარჩენისთვის, როგორც ის ხედავს, რატომ აპრილი ჩვენ მზად ვართ, რომ გავყვეთ არჩევნებში ნებისმიერ დროს. თქვენ წაღან სიუჟეტში ძალიან მნიშვნელოვანი კითხვა დასვით, უბრალოდ მინდა რომ იმას პასუხი გავცე, ვის ინტერესებში არის. ჩაგეკითხებით ამ საკითხთან დაკავშირებით, რომ არ არის. დიახ, რომ დაუბრუნდეთ პრემიერ-მინისტრის ამ ინიციატივას, თქვენ ახსენეთ სიტყვა სქემაც, თუმცა დღეს სწორედ ქრონიკამ გაარკვია, რომ პრეზიდენტმა დღესვე რომ დაიწყოს მთავრობის დათხოვნის პროცედურები, ის დროის თვალსაზრისით ასწრებს, ვიდრე სიტყვაზე საპარლამენტო უმრავლესობა საკონსტიტუციო ცვლების მიღებას. ამ შემთხვევაში როგორ სურათს მივიღებთ ქვეყანაში? ერთოთ უბრალოდ მე დავასრულებ წინადადებას, იმიტომ რომ ეს ჩემს აზრით ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი არის, რომ დღეს ყველაზე მეტად ქვეყნის ინტერესებში არ არის პარლამენტის დათხოვნა. საქართველოს დღეს არ ჭირდება არჩევნები, სულ ეხლახანს იყო არჩევნები, ნება გამოვლენილია. ის ნება არ არის ჩემს აზრით ადეკვატურად ასახული ქვეყნის პარლამენტში, თუმცა უმრავლესობა ფორმირებულია სწორედ ამ ნების მიხედვით და მთავრობაც ისეთი ყავს ქვეყანას, როგორი არჩევანიც გააკეთა ქართულმა ხალხმა. მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მიუხედავად იმისა, რომ ქვეყანას დააზარალებს დღეს რაიმე რიგარეში არჩევნები, თუ კი ეს არის თავარი გამოწვევა, რომელზეც მთელი ეს დესტაბილიზაციისკენ მოწოდებები და დაუმორჩილებლობისკენ მოწოდებები აქვს აწყობილი ნაციონალურ მოძრაობას და მის პირველ ხელისუფალს, ჩვენ გავაკეთეთ აი ეს შეთავაზება და მივიღეთ გამოწვევა. თქვენ კითხვას რაც შეეხება მთავრობასთან დაკავშირებით, გეთანხმებით, მაგრამ ეს არის კიდევ ერთხელ ვამბობ ძალიან თეორიული და ვირტუალური ვერსია, იქიდან გამომდინარე, რომ დღეს საქართველოს ყავს ხელისუფლება, აღმასრულებელი ხელისუფლება და საკანონმდებლო ხელისუფლება, რომელიც 9 წლის შემდეგ ყველაზე უფრო მეტად არის ხალხის ნების გამომხატველი და მე პრაქტიკულად კი არა, აბსოლუტურად გამოვრიცხავ იმის შესაძლებლობას, რომ მიხეილ სააკაშვილმა ასეთი პოლიტიკური რისკი გასწიოს და დღეს ბიძინა ივანიშვილი განთავისუფლოს პრემიერ-მინისტრის თანამდებობიდან და დაითხოვოს მთავრობა. ეს ფანტასტიკის სფეროდან არის და რაიმე სერიოზული, არ ვიცი, არგუმენტის თქმა თუ სერიოზული არგუმენტების მოშველიება ამ თვალსაზრისით, მე მგონია, რომ თქვენს მაყურებელს არ ჭირდება. ეს იმდენად არარეალურია და შეუძლებელი ვერსია. ქალბატონო თინა, რაც შეეხება ამნისტიის შესახებ კანონს, თუმცა თავისთავად ესეთი თეორიული მოდელი არსებობს. რაც შეეხება ამნისტიის შესახებ კანონს, თავისთავად ესეთი თეორიული მოდელი არსებობს. ხო, თეორიული მოდელი არსებობს ასეთი დათხოვნის, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეს კონსტიტუციაში არის ჩადებული და ზუსტად ამიტომ მოხდა ინიცირება იმ პროექტის დღეს საქართველოს პარლამენტში საკონსტიტუციო ცვლილებების, რომ ასეთი ტიპის კრიზისი გამოირიცხოს ქვეყანაში. მე არ ვიცი, რამდენად კარგად გაიგო საქართველოს მოსახლეობამ, სულ რამოდენიმე წინადადებით განმარტავ რაზეა საუბარი. ეს ორნაწილიანია პროექტი. პირველი ის არის, რაც უკვე ვთქვით, ანუ პარლამენტის პრეზიდენტს უჩნდება პარლამენტის სამი თვის არჩევნებიდან სამი თვის შემდეგ დათხოვნის უფლება და მეორე, გაცილებით უფრო მნიშვნელოვანი, ის არის, რომ სამთავრობო კრიზისი არ დგება ქვეყანაში. ანუ ქვეყანას ხავს პარლამენტის მიერ არჩეული მთავრობა, რომელიც შეიძლება დაითხოვოს პრეზიდენტმა, მაგრამ თუ კი პარლამენტი არ იღებს ამ დათხოვნას და არ ადასტურებს ამ დათხოვნას, შემდეგ პრეზიდენტი ითხოვს პარლამენტს, თუმცა მთავრობა რჩება მოვალეობის შემსრულებლად, ატარებს არჩევნებს და უკვე ახალი მოსული
პარლამენტი ირჩევს ახალ მთავრობას ახალი ლეგიტიმაციით. ანუ ყველაფერი წესრიგშია, ხალხის მიერ არჩეული ხელისუფლება სახეზეა, ხალხის მიერ ნდობა გამოცხადებული პარლამენტის მიერ არჩეული მთავრობა რჩება უფლებამოსილების განმახორციელებლად და უკვე შემდეგ ახალი პარლამენტი წყვეტს მთავრობის ბედს. და კიდევ ერთი დეტალი მნიშვნელოვანი ის არის, რომ ეს არის დროებითი ზომა იმ კრიზისის აღმოსაფხვრელად, ან არდასაშვებად, რომელიც შეიძლება რამოდენიმე თვის შემდეგ დაუდგეს ქვეყანას. მე წეღანას ვთქვირო, დღეს ამას გამოვრიცხავ, მაგრამ რამოდენიმე თვის შემდეგ შეიძლება დაუდგეს ქვეყანას, თუმცა ეს ცვლილება იმოქმედებს სავარაუდოდ მანამ, სანამ ახალი საკონსტიტუციო ცვლილებები შევა ძალაში, რომელიც უკვე ოქტომბრიდან მოგეხსენებათ, რომ კონსტიტუცია ამნისტიის შესახებ კანონპროექტი, რომელზეც პარლამენტმა პრეზიდენტის ვეტო დაძლია, შენიშნები ჰქონდა კანონპროექტთან დაკავშირებით თქვენი გუნდის წევრს ირაკლი ღარიბაშვილს. როგორც მან აღნიშნა, ხომ არ იჩქარა პარლამენტმა ამ კანონპროექტზე მუშაობით და როგორ ფიქრობთ, რამ გამოიწვია ეს აზრთა სხვადასხვაობა ერთ გუნდში? მე არ ვთვლი, რომ პარლამენტმა იჩქარა, პირველი, მეორე, იმიტომ რომ ჩვენ პრაქტიკულად ორი თვე მოვანდომეთ ამ საკითხს. გარდა ამისა, პრაქტიკულად ყველა ის საკითხი, ყველა ის თემა გავლილი იყო წლების განმავლობაში, რამაც ასეთი მძაფრი დისკუსიები გამოიწვია განსაკუთრებით ჩვენს ოპონენტებთან მიმართებაში. ეს არ არის საქმეები, რომელიც ჩვენ დღეს ვნახეთ პირველად და დღეს დავიწყეთ მათი შესწავლა. საქართველოს პარლამენტის უმრავლესობაში არიან ადამიანები, რომლებიც წლებია ამ საქმიანობით არიან დაკავებული და ქვეყანაში კიდევ უამრავი ორგანიზაცია, რომელიც სწორედ პოლიტპატიმრების საქმეებს სწავლობდა ამ წლების განმავლობაში. არსებობენ ადამიანები საკმაოდ დიდი რაოდენობა, რომლებსაც პოლიტდევნილი სტატუსი აქვს მიღებული დასავლეთ ევროპის დემოკრატიულ ქვეყნებში. ამ ფაქტორების ერთობლიობა ქმნის იმ მოცემულობას, რომელშიც ჩვენ აღმოჩნდით და რომლის შესაბამისადაც პარლამენტმა მიიღო ის ცნობილი დადგენილება პოლიტპატიმრების თაობაზე. რა შეეხება სხვაობას, აზრთა სხვადასხვაობა, ეს არის ძალიან კარგი, ეს არის დემოკრატიის შემადგენელი პროცესი. და მე ძალიან ამაყივარ დღეს იმით, რომ აი ესეთი ტიპის აზრთა გაცვლა-გამოცვლა, აზრთა განსხვავებულობაც დაფიქსირდა მთავრობასა და პარლამენტ შორის, მაგრამ ჩვენ ერთად მზად ვართ ავიღოთ ეს პასუხისგებლობა და ერთად გავაგრძელოთ ცხოვრება იმ მომენტი, პოლიტიკური ცხოვრება იმ მომენტიდან, რაც ამნისტიის კანონპროექტი კანონი შევა ძალ კანონიერ ძალაში. სწორედ ეს არის სხვაობა ჩვენს ხელისუფლებასა და ნაციონალურ მოძრაობას შორის. მე დღეს საპარლამენტო ტრიბუნიდან გამოსვლის დროს ჩემს კოლეგებს უმცირესობიდან მიმართეს სწორედ ამ სხვაობის შესახებ და გავახსენე ის დღე, როდესაც ვანო მერაბიშვილი ყავდათ სანდრო გირგვლიანის კოლეგების შემდეგ პარლამენტში დაბარებული და იმის ნაცვლად რომ კითხები და ეს არ ვიცი რას მიესალმებოდნენ და რის გამო უხდიდნენ მადლობას. ეს არასოდეს საქართველოს პარლამენტში აღარ უნდა მოხდეს და ეს არის პრინციპული და ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი ჩვენი ქვეყნის მომავლისთვის და იმისთვის, რომ საქართველო როგორც დემოკრატიული სახელმწიფო შედგეს. თვითონ ამ დიახ ძანეთ გასაგებია, დიდი მადლობა, რომ გამონახეთ, რომ დაპასუხობდით ჩვენს კითხვებს. პირდაპირ ეთერში საუბრობდა საპარლამენტო უმრავლესობის წარმომადგენელი თინა ხიდაშე.